მოგესალმებით ჩემს არხზე ლესენებს მოიცერეთ ძა ეს რა სახელი მოწე ახო ხო ჩვენში ერთი რა სახელი მოწე ო მოკლედ ალბათ ხედავთ აი ამ რაღაცას აი სახელად ვურსტ მინდა გითხრათ რომ ამ ჩაწერაზე ჩალიჩობდი უკვე სანახევარია რაც ეს იდეა მომივიდა და ალბათ ატყობთ რომ ბუსტის გამოყენებას ვაპირებ. პირველად ჩავიწე მოდები და მაინტერესა როგორია ჩეთერობა საერთოდ ჯამში რა, ანუ ღირს თუ არა ჩეთერობა, იქნა მართლა ჩეთერი გავხდი. რა თქმა უნდა ამას ვაკეთებ ჩემს სერვერზე, სხვა სერვერი არ დავაზარალო, ამით თქვენ არ გაძლევთ უფლებასო ჩემს სერვერზე იჩეთეროთ და რა მოდით დავიწყოთ. მენიუ როგორ უნდა გავხდი? ეს ლუნარის პონჩი გავხსენი და ქახს. ამდენი რაღაცა თუ იყო, არ ვიცოდი. რა? რა? ეს რა არის? როგორ გამო ინუსი? კიდე რა გვაქვს? აუტოტოტემი? აუ, სულ ცოტა ფული უნდა ვიშოვო და ეს რანაირ ფულბრაიტი. აუტო მაი auto build anti blind ra auto drop rastis brat am a flight ra oh intense gangi gavokanata moitsa itsa ra tsoko tasuze chito oi me ratsodi gzno sashin leleba ოჰოჰოჰოჰო არა ეს ვიფრენია ასე ნახე სტროფა დავბურ რა flying is not available ახლა ამწე ოპა ამით ზუსტად ხედავ სადვინა აი კილაურა აბა ნახოთ What the hell? ეს რა არის? ამოიღოთ ეს flight. რეკამი, აუ, ოლჩ მინდოდა. გაიგოთო. აბა ჯიზუს გამოვიყენოთ, შეგვიძლია ეგ? ჯიზუს. ოპა, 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 სოზნასტა. მოდი 4-ზე აუძიოთ. წავიდა წავყანაფეს როგორ უბრახუნე. ე, აგი, ეს როგორ დავინახე. ოპა. მასტი გავიგდეთ. არც კი უყურებდი ისე გავიგდი და თან ჯიზუსიც რომ ჩართული სადაა ხალხი წეღა ნაგერარი იყო მას ოპა ოპა ამან გამახსენა რაღაცა შეგვიძლია დავავლოთ ოპა ამას უყურ ნა მასტები არც კი ვიჩნე ე არ მოძრაობს ჩამოვიდეს რა, ბროდ, არავინ არ ჩამოდის. ეს ვისი ბავშვია. მას ჩემზე უარესად ულახავს. ჰეი, აქიდან მთხრი ბრად ბლოკს. ოპალა. მოდა ოპი არ მოგდა ვულკან ფელ ધ ჯიზუს ჩემზეც ეს what ა მოიცა ჰელპერ გასულია ძმა ზუსტად მინდა ნუ თუ ყველამდაც ალბათ იმიტომ რომ ჩემი სახელი ჩემოვედი არა და სახელიო შევიცვალო მოიცა ერთი წამით ერთი წამით ზო აი ეს ლუთი გავაძრეთ და ახლა შემიძლია წავიდე ესეც ასე, ესეც ასე, აბა უნდა ყავს აქ. ვახ, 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 ვახ.
მოიცა. აა ჩეთები უნდა ჩავართო. დამაცადე ბიჭო, ჩეთები უნდა ჩავართო. აა ერთი წუთი. აა აუტოტოტემი. იესოსი, კილაურა. წავედით. დაგკლიპეოდი. ონერი არა. ონერს არ წალიო ჯი. წავედი. Здравствуйте, Заола, Гамик ТВ. Намасте, Виария. Кайчатио. Нах, того, где я шел. А вот чего я утром делал, так ли он? Вот я говорю, что вы делали, я нахожу. Ай, цауида, кому мы через один месяц. Опа. Цауида. Гардкома шия, ро, амит ПВПС. Ну ты же мужа, брат. What? Уктай рор, имеди ахтеби. Ра? Ну и цара? А вот это тем, кто нам майнц гавишал. Эй, чеми. Сацкал диара, вон тут скаше. Сио, ац, я хали лучи у нага учит. А, я... А, ой, хова, гечалт. Ой, мэ, аким дэн я гаца видес. კაი, ეგ დოსო და ხანი მან ამით ავიღოთ. გე მაქ. შევიკეთო თავჯარი, ეს წასე. Stash work. Warson, stash to accept. წავიდა აწი ამას გავანადგურე. ო, არ გაიბობა ჯე. წავიდა. და ის მაქ რა ქვია საჯანდაბაში აუტო კი არა brightness სადა brightness სად რა ბრმა ვარ იმ ჰა brightness არა თუ არი თუ რა assistance დამიკეთ ახლავე მოიცა მან დაჩავალ არა არც last protection shark თუ არი არ რომ იყოს აღარ მაქვს class protection shard-ი და ბევრი არ ყველაფერს ჩეთესტეთით თქო სამცი ნომერი და წესი რამასტები არ დაუძაბი უცე. Вообще да. Десктопიო ჩავიძევ, ესე. აუი. ეს რა ჭე. წავიდე, იქ იმით ვენიში გავედი. იმენა სკილი მაქვს.
რა 60-60 გრადუსებს აგით. არა. ბიჭო, კიდე გავიშალე, გადავართე. Nice. გონი ლეჯიტ არის. გონი ლეჯიტ არის. მადლობა ყველა ყურებისთვის და მე თქვენ გახავთ შემდეგ ვიდეოში ან სტრიმს.